შემოდგომას რა უხდება ისე როგორც ჯაზის და ღვინის საოცარი სინთეზი, მით უმეტეს ეს როდესაც ხდება კახეთში, შეყვითლებული ფოთლების და ამ საოცარი, ასე ვთქვათ, ბუნების და მუსიკის ფონზე. მიხეილ გიორგაძე გვეტყვის, როგორ მიდის სამზადისი უკვე მე-7 ხო არ მეშლება? დიახ. ფესტივალისთვის Jazz and Wine მოგესალმებით. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დიახ, უკვე მე-7 14 ოქტომბერს წინანდალში ტრადიციულად Jazz and Wine კახეთი ფესტივალი Jazz and Wine კახეთი გაიმართება. მე ვფიქრობ, რომ შარშან-დლიდან დაწყებული, როდესაც ახალი კომპონენტი შეემატა ფესტივალის ფორმას, გულისხმობს სტუმარ ქვეყანას. შარშან გახსოვთ, ამერიკის შეერთებული შტატები იყო პირველი სტუმარი ქვეყანა, წელს სტუმარი ქვეყანა გვეყოლება იტალია. რას ნიშნავს ეს? სხვა შორის მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა იტალიის საელჩოს გადავუხადო ასეთი აქტიური ჩართულობისთვის. რას ნიშნავს ეს? რომ იტალია არის სტუმარი ქვეყანა, ეს ნიშნავს იმას, რომ გვექნება იტალიური მუსიკა დღის სესიის განმავლობაში. ტრადიციულად პირველ საათზე გაიხსნება კარი და დაიწყება ღვინის დეგუსტაციით. ღვინოც გვექნება ბუნებრივია იტალიური. გარდა ამისა ტრადიციულად გარკვეული სიამაყით მინდა ვთქვა, რომ 30-ზე მეტი ქართველი მეღვინე გვეყოლება მონაწილე ფესტივალის და შესაბამისად რა თქმა უნდა იტალიური სამზარეულო ძალიან ცნობილი შეფი მაურიციო სიცილიანო, ასე ვთქვათ, დასაგემოვნებელ კერძებს გვპირდება ორ ძალიან რაღაც განსაკუთრებულ კერძს. დღის მუსიკალური სესია ვახსენე და ასე ვთქვათ, დამსწრე საზოგადოების განწყობაზე იზრუნებს იტალიური ჯგუფი Salt Peanut Show. ძალიან ისეთ სახალისო, მრავალფეროვანი პროგრამა აქვს იმისთვის, რომ კიდევ უფრო სახალისო იყოს მათი წარმოდგენა. მათ დაიმატეს სპეციალურად ფესტივალისთვის ჯგუფში იტალიური მუსიკალური სცენის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი, ქალბატონი ვოკალისტი Sara Jane Giotti. საღამოს სესია მუსიკალური უფრო ჯაზური იქნება, ძალიან თვითმყოფადი, ძალიან საინტერესო არტისტი გვეყოლება, მესაყვირე, ვოკალისტი, პროდიუსერი, კომპოზიტორი თეო კროკერი თავის ბენდთან ერთად ძალიან საინტერესო ადამიანი არის და როგორც წინა ფესტივალებზე ძალიან ვისურვებდი, რომ მოგვეხერხებინა და საინტერესო კიდევ ერთი ინტერვიუ ჩაგვეწერა, ეგა აქვე მინდა საჯაროდ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო იმ ინტერვიუებისთვის. მარკუზეც, მანამდე სტენლიზეც, იმიტომ რომ აბსოლუტურად გულწრფელად, არა კომპლიმენტის სახით, ასეთი მომზადებული, ასეთი საინტერესო, სახალისო და პროფესიული ინტერვიუები ძალიან დიდი ხანი ამ მუსიკალურ სფეროში არ მინახე, ამიტომ კიდევ ერთხელ მართლა ძალიან დიდი მადლობა. და ღამის სესია ასე ვთქვათ, ისევ ტრადიციულად, უფრო გასართობი, საცეკვაო ფორმატის მუსიკალური წარმოდგენა იქნება Mohorizons, სწორად უნდა წარმოთქვა, მეძველებური შემადგენლობა. ასე ვთქვათ, ცნობილი ბენდი არის, რომელიც აწლეულებია უკვე, ასე ვთქვათ, მუსიკალური ინდუსტრიის ავანგარდში არიან, აი ამ ფანკ და ელექტრონულ სტილში და ისინიც, ასე ვთქვათ, გვპირდებიან ძალიან ისეთ სახალისო საინტერესო პროგრამას, ასე რომ მე დარწმუნებული ვარ. 14 ოქტომბერს, სულ აი მომავალ შაბათ-კვირას. 2-ზე იხსნება პირველი კარი, ხო? პირველზე გაიხსნება კარი. და მე დარწმუნებული ვარ, რომ როგორც შარშან წინ, იმის წინ, ისე უნდა ითქვას, რომ ფესტივალი წლიდან წლამდე ასე ვთქვათ, თავის პოპულარობას, ავტორიტეტს, რეპუტაციას კიდევ უფრო აფართოებს და უფრო, ასე ვთქვათ, იძენს უფრო მეც და როგორც წინა წლებში დარწმუნებული ვარ, რომ წელსაც ყველა, ვინც დაესწრება ფესტივალს, ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებს და დაუვიწყარ შტაბეშტილებას. დიდი მადლობა. გემრიელი დღეები გელოდებათ, მოკლედ ყველანაირი თვალსაზრისით. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და შემოდგომას და კახეთს როგორ ამშვენებს, არა? ეს შეყვითლებული ფერი და შემოდგომის რაღაცა ფოთოლცვენა.